მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ჟურნალისტური გამოძიების საათი ქეთი სესიაშვილთან ერთად. დღეს ჩვენი სტუმარი არის ვალტერ როგავა, რამდენიმეჯერ ნასამართლები ადამიანი და წამებისგან დაინვალიდებული. თუ ვინ არის ვალტერ როგავა და რატომ მოგვაკითხა ჩვენს ჟურნალისტური გამოძიების სამსახურს, ამაზე გადაცემის მსვლელობისას გეტყვით. ახლა კი მოკლედ მინდა ვალტერის პატარა ბიოგრაფიულ შტრიხებს შევეხო. ვალტერ როგავა 1982 წლის 5 ოქტომბერს დაბადებული სენაკში და შემდეგ მცხოვრები ქუთაისში. დაასრულა 9 კლასი, ანუ არასრული საშუალო განათლების ადამიანია და სენაკის საშუალო სკოლა დაასრულა. მისი პირველი პატიმრობა, ასე ვთქვათ, შედგა 1999 წელს და პირველი მსჯავრი იყო 3 წელიწად ნახევარი. ეს ხანგრძლივობის ვადა. შემდეგ კიდევ რამდენიმე პატიმრობა და თან სულ ერთი და იგივე მუხლი, ქურდობის მუხლი. ბოლო პატიმრობა 2010 წელი იყო და ბინის ქურდობაზე აიყვანეს, დააპატიმრეს, დაიჭირეს, ბრალი წაუყენეს და გაასამართლეს და გახდა მსჯავრდებული. მიუსაჯეს 4 წელი. მაგრამ ბატონ ვალტერს სულაც არ აქვს პრეტენზია იმაზე, თუ რატომ დაიჭირეს, მიუხედავად იმისა, რომ ვალტერის თქმით იგი მას არ ჩაუდენია ეს ბოლო ქურდობა და ეს მოხდა სრულიად შემთხვევით, უბრალოდ იგი ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდა შემთხვევის ადგილზე, უბრალოდ ახლოს ხომ მიმდებარე ტერიტორიაზე. თუმცა ჩვენ არ აგვაქვს დღეს საუბარი იმაზე, რატომ დაიჭირეს ვალტერი და ასე შემდეგ. ანუ როგორც თვითონ ამბობს, ვიმეორებ, მას არანაირი პრეტენზია არ აქვს ამ გასამართლებაზე, ამ ნასამართლეობაზე. პრეტენზია სულ სხვა რამეში მდგომარეობს. ეს არის მისი წამება 2010 წლიდან 2012 წლის ჩათვლით, თუ ცოტა მეტი. 2013 წლამდე. მას ვალტერი არის 2012 წლის 28 დეკემბერს მიღებული ამნისტიის შედეგად გათავისუფლებული. იგი, ესე იგი, მოეხსნა 1 წელი და პირობითი მსჯავრი ჰქონდა 6 თვე. აი, იმ პერიოდში, სინამდვილეში 4 წელი ჰქონდა, ხო, მოსჯილი? იმ პერიოდში 2010 წლიდან იქამდე, სანამ ვალტერი ციხიდან გამოვიდოდა, იქამდე იგი იმყოფებოდა სერიოზულ წამებაში, წამების ქვეშ, და ვალტერი ადანაშაულებს კონკრეტულ პირებს. ეს არის დავით ნასია, ქუთაისის ციხის რეჟიმის უფროსი, ამჟამად პატიმარი. დიმიტრი ჯიჭონაია, ქუთაისის ნომერ მეორე ციხის უფროსი, ამჟამად დაჭერილია. ასევე მას პრეტენზიები აქვს ქუთაისის ციხის, დღემდე მუშაობენ ესენი, ქუთაისის ციხის საავადმყოფოს მთავარი ექიმი ნატო კოხრეიძის მიმართ, რომელიც ამჟამად გათხოვილია და ატარებს მეუღლის გვარს, და გლდანის ციხის საავადმყოფოს ექიმების ვახტანგ კერკაძეს მთავარი ექიმის და ასევე პირადი მდგომარე ექიმის მარინე ივანაძის მიმართ, რომელიც ესენი, ეს ჩამოთვლილი ექიმები დღემდე მუშაობენ და სამწუხაროდ რა გამოდის კლები ექიმი, თუ პაციენტს განკურნავს, ესე იგი რა, პაციენტი გარდაიცვალა. გასაგებია, მოდით ამაზე სრულად ვისაუბროთ. ახლა კი თუ შეიძლება მომეცით ეს დიაგნოზი. მე მინდა დასკვნა წაგიკითხოთ ბატონი ვალტერის ავადმყოფობასთან დაკავშირებით. იგი არის სერიოზულად დაინვალიდებული. ვალტერ როგავას ფეხების პრობლემა აქვს და თუ როგორ და რანაირად ამაზე თვითონ ისაუბრებს. იგი ამჟამად არის ყავარჯნით, სმენა აქვს დაქვეითებული ცემის შედეგად და დანარჩენს აგერ არ მოვიკითხავ. გვარის სახელი, მამის სახელი, როგავა ვალტერი ბურზარის ძე. ეს არის დასკვნა საზღვარგარეთ ავადმყოფობის სამკურნალოდ გაგზავნის აუცილებლობასთან დაკავშირებით. ასაკი 33 წელი.
საცხოვრებელი ადგილი, დიაგნოზი, ატაქსია, R27.0, პოლინეიროპათია და მითითებულია ნომრები. საზღვარგარეთ ავადმყოფის სამკურნალოდ გაგზავნის აუცილებლობის მიზეზი, დეტალური დასაბუთებით, უჩივის მოძრაობის გაძნელებას, წონასწორობის კარგვას, რაც ძლიერდება თვალის დაქუჭვისას, დაეწყო 2011 წლიდან, როგორც ამბობს ცემის შემდეგ, მისი თქმით მანამდე ჯანმრთელი იყო. ჩატარებული აქვს ხერხემლის MRT კვლევა, ზურგის ტვინის დაზიანებას არ აღწერენ. თავის MRT კვლევა, სავარაუდოდ ელექტრონეიროგრაფია, კვლევის შედეგები არ აქვს. დიაგნოსტირებულია სენსორული ნეიროპათია, 2013 წელს ჩატარებული აქვს ლამინექტომია. ნევროლოგიური გასინჯვა ავლენს, მეტყველება სკანდირებული ელფერით, გაუარესებულია ფუსლებზე სიარული, ყეს ზვალთა რეფლექსები არ იწვევა, პლანტარული პასუხები ნეიტრალურია, მუცლის კანის რეფლექსები, ყითას და კრემასტერის რეფლექსები იწვევა, ეს უკანასკნელი მარცხნივ დუნე, ქვემო კიდურებში პოზიციური ტესტი დადებითია, ცხვირთითის ტესტებს ორ მხრივ ზომიერი დისმეტრიით ასრულებს, ალტერნატიული მოძრაობები ზემო კიდურებში მნიშვნელოვნად გაუარესებულია, ქვემო კიდურებში ალტერნატიული მოძრაობები და მუხლქუსლის ტესტები კვეთრად გაუარესებულია, რომბერგის პოზაში დახუჭული თვალებით ვერ დგას, ტანდემური სიარულის შეუძლებელია, ვლინდება გამოხატული სიარულის ატაქსია, ორ მხრივ ზემო კიდურებში ზომიერად, ქვემო კიდურებში კი მკვეთრად გაუარესებულია ვიბრაციული მგრძნობელობა. ქვემო კიდურებზე რამდენადმე გაუარესებულია პოზიციური და ტემპერატურული მგრძნობელობაც. ამ მონაცემებით საქმე გვაქვს ატაქსიის ქრონიკულ ფორმასთან, რომელიც ასოცირებულია პოლინეიროპათიასთან, დიფერენციული დიაგნოზი უნდა გატარდეს მრავალ დაავადებასთან, საწყისი სადიაგნოსტიკო კვლევები გარდა წარმოდგენილისა შემდეგია: სისხლის საერთო ანალიზი, კრეატინინი, ელექტროლიტები, მაგნიუმის ჩათვლი, ცერეაქტიული პროტეინი, ღვიძლის ფუნქციები, ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციები და ასე შემდეგ. შემდეგ უნდა ჩატარდეს უკვე სელექტიური კვლევები მიღებული მონაცემების საფუძველზე, შესაძლო გენეტიკური კვლევების ჩათვლით, მაგრამ საქართველოში მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი ტარდება. ამგვარად პაციენტის უცხოეთში გაგზავნის საჭიროება შესაძლოა იყოს ადეკვატური სადიაგნოსტიკო ტესტები, პროცედურები, რაც ჩვენს ქვეყანაში პრაქტიკულად არ ტარდება. რეკომენდებული ქვეყანა, ქვეყნების საზღვარგარეთ სამედიცინო ცენტრი, ასეთი ქვეყნები შესაძლოა იყოს ამერიკა, გერმანია, ისრაელი, ავსტრია, ბელგია. ამას წერს ექსპერტი თენგიზ წულაძე, ნევროლოგი თენგიზ წულაძე. მოკლედ, მე შეგნებულად წავიკითხე ეს დასკვნა, მიუხედავად იმისა, რომ მე სამედიცინო სფეროში დიდად განათლებული არ გახლავარ და შეუძლებელია ჟურნალისტი ყველა სფეროში იყოს განათლებული, ამის მიუხედავად მე რა თქმა უნდა გადავამოწმებთ ჩვენი ჟურნალისტური გამოძიების სამსახური და გავაგზავნით შესაბამის უწყებაში, ან შესაბამის ექსპერტთანაც და ჯანდაცვის სამინისტროშიც ჩვენი ტიტულიანი ფურცლით მოთხოვნას, თუ რატომ არ უტარდება ამ ადამიანს შესაბამისი მკურნალობები აქ, ან რატომ არ მიეხედება მის ჯანმრთელობას, ეს უკვე ჩვენი საქმეა. მაგრამ სწორედაც იმიტომ წავიკითხე, რომ იგივე ჯანდაცვის სამინისტრო, რომელიც ჩვენი ტელევიზიის მაყურებელია და შესაბამისი სტრუქტურები და ექიმები და ასე შემდეგ, ვინც არიან კომპეტენტურები ამ საკითხში, ამ შემთხვევაში ამ საჯარო ინფორმაციას აუცილებლად მოისმენენ და მიხვდებია, რომ ვალტერ როგავას, კონკრეტულ ადამიანს, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ გასამართლებულია რამდენჯერმე, ეს ჩვენ არ გვეხება და კონკრეტულად მასაც არ აქვს არანაირი პრეტენზია მის გასამართლებასთან დაკავშირებით, ჩვენ ვითხოვთ, რომ მიეხედოს ვალტერ როგავას ჯანმრთელობას, რომლის მიმართაც აქვს პრეტენზია, რომ მას არ აქცევენ ყურადღება შესაბამისი ორგანოები, და ასევე პრეტენზია აქვს ბატონ ვალტერს, ჩვენს დღევანდელ სტუმარს, იმასთან დაკავშირებით, ეს არის საგამოძიებო სისტემები, შესაბამისი სტრუქტურები, რომ მას არ აქცევენ ყურადღებას არც როგორც ყოფილ მსჯავრდებულს, რომელსაც ციხეში დაუზიანდა ჯანმრთელობა და
რომელსაც აწამებდნენ ფიზიკურად, არა მარტო ფსიქოლოგიურად და ბოლოს იგი ეგრეთ წოდებულ კრიტშიაც კი გადაიყვანეს, ну ეს ციხის ტერმინოლოგია, ანუ დილექსი საპრობილეში დახურულ კორპუსში, დეკორპუსში, ხო, ასე არის, არა? და მას იქ უფრო მეტად დაუზიანდა ჯანმრთელობა ცემის შედეგად. შეიძლება ითქვას, ყოველდღე თუ არა პირაში ალბათ რამდენიმე ჯერ მაინც ცემდენდა თუ რატო, ამაზე თვითონ ბატონი ვალტერი ჩვენი სტუმარი მოგიყვება. მოკლედ და პრეტენზია აქვს ვალტერს, რომ ესე იგი ადამიანები, რომლებიც ეს დავით ნარსია და დიმიტრი ჯიჭონაია, კონკრეტული პირები, რომლებიც მონაწილეობდნენ მის ფიზიკურ წამებაში და ისინი დღეს მსჯავრდებულები არიან, მათ საბრალდებო დასკვნაში არ ფიგურირებს ვალტერ როგავას გვარსახელი. მოკლედ, ვალტერ, მოდით დავიწყოთ თავიდან. აი, მე უკვე ნაწილობრივ ვთქვი შენი პრეტენზიები, ხო? აი, მოდი, წამების ფაქტები, აი, როგორ ხდებოდა ეს წამება? რა მდგომარეობაში იყავით ციხეზე? გავიგეთ, რომ ქურდობაზე გაგასამართლეს. შემდეგ რა ხდება? აი, დავიწყოთ ეგრეთ წოდებული каранტინიდან ან კაპეზედან. Ну, კაპეზეზე 3 დღე იყავით და შენ მითხარი, რომ არ მიცემდნენო. კი, ბატონო, კეთილია, მოგცემთ იმას, რომ რუსთავის პოლიცია მაგიყვანა, ხო? არა. აბა რუსთავში მოხდა? მე ამეყონა კუტაისის პოლიცია და კუტაისში რუსთავი კონკრეტული, ანუ ადრინდელი საჯელის მოხდის პერიოდია და ასე შემდეგ, მეტყვი თქვი განაცხადე, რომ ადრინდელი რუსთავის პირველ ზონაში მეტი. და ახლა რა შეეხება ჩემი დაკავების სიტუაციას, რა თქმა უნდა, დამიჭირენ დამაკავენ 2010 წლის 10 ნოემბერს. შემდეგ მე მიყვანეს 2011 წლის 12 წლის 11 ნოემბერს. 11 თუ 12 კარგად არ მახსოვს კედეზეზე, მაგრამ კედეზეზე გადავყვანეს 2011 წლის, ალბათ, იმიტომ რომ 2012 წლის 1-2 დღე იყო განყოფილებიდან კედეზეზე გადავყვანეს. მე მიშვა 2010-ში ხარ შენაყვანილი და კი, 2010-ში ამიყვანენ, ხო, მაგას ვამბობ. 2010-ში ამიყვანენ, ის შედეგადაც მეორე დღეს. ხო, ანუ 2010 დასაგებია, ხო. 2010 წლის 11 თუ 12 ნოემბერს შემიყვანენ კედეზეზე. მაგრამ კედეზე პატიმარ წარმიიღებს ისე, თუ დაზიანებული აქვს მას რაიმე ჯანმრთელობა. და რა თქმა უნდა, თუ აღენიშნება ცემოწამების ფაქტი კონკრეტული რომელიმე თანამშრომლის მიერ. მე რა თქმა უნდა აქამდე საბუთი. კი ბატონო, აგერ ვალტერს წარმოდგენილი აქვს ჩვენთან ყველა ეს საბუთი, რომელსაც ჩვენ შევისწავლით აუცილებლადია. მე აქამდე საბუთი, რა თქმა უნდა, რასაც ვიტყვი, რასაც მოვყვები მე თქვენთან. კი ბატონო. არ იყო ლაფერი დამადასტურებელი ფაქტები, რა თქმა უნდა, ასევე მაგ დამადასტურებელი ფაქტები ფოტოთი, ვიდეო ჩანაწერებით და ასე შემდეგ. მაყურებელი ხედავს აქ ფაქტებს, დიახ. და ასევე მინდა ვთქვა ის, რომ მე კუტაისის კაპეზეზე მიყვანის და ექიმის გადამოწმების მიზნით, ანუ ექიმმა გადამოწმა ჯანმრთელობის ხრივ, ვიყავი მე ნაცემი, ვიყავი ჯანმრთელობა შეზღუდული კონკრეტულად რამე რომელიმე ჯანმრთელობის საკითხში, ვიყავი დაზიანებული ჯანმრთელობა მქონდა თუ არა, უწერიათ, რომელიც რა თქმა უნდა არ არის ახლა აქ უკაცრავად დიდი ვუდი შემდეგ საბუთებში ვერ დავიწყებ ზეპირად ძებნას და აქ სრულიად ყველაფერი დეტალურად დამამტკიცებელია, ვისაც უნდა მოვიდეს და ინტერესდეს და კი ბატონო, რა თქმა უნდა, პროკურორებზე და მოსამართლეებზე და გამომძიებლებზე მაქვს საუბარი. ყველაფერს და უდასრულებ თვალზე, როგორც უდასრულებ და იგნორირებას აკეთებენ. შემდეგ მინდა ვთქვა ის, რომ სრულიად ჯანმრთელი შევეპირე.
ციხეზე. ეგრეთ წოდებულ კეპეზეზე. კეპეზედან რა თქმა უნდა ანალოგიური ქუთაის ციხეზე იქნა გადამოწმებული ჩემი ჯანმრთელობა, რომელიც რა თქმა უნდა ჯანმრთელობა დამიდასულენ 2010 წლის 12 ნოემბერს. და შემდეგ 2011 წლის საავადმყოფო პერიოდებში, რა თქმა უნდა მანამდე 2010 წლის 10 ნოემბრიდან 2011 წლის საავადმყოფო პერიოდებამდე მე სრულიად ჯანმრთელი მიყოფებოდი. ერთ დღეს ის მოხდა, რომ გამიყვანენ და მეუბნებიან, რომ რატო ხმაურობ. I don't know what I'm saying. მე დედას გეცი ნამძინარებ სიტუაციაში ვიყავი ახალი გამოგზავნება. ანუ დილით იყო ეს დილით. არც მეხმოურები, არც არაფერი. და რატო მოურუტო? შვატის პერიოდი იყო და აღვივით. ასე პირველი 2 საათი იყო. და გამიყონენ საკნიდან და მეუბნებიან ხელი რაზე დაგარტყო, რომელიც არ ყოფილა იმაზე მეუბნებიან რაღაცას იმერს გაოცდი და გაოგნებულ მოუცებ ცოტა კაც რეჟიმი რო იყო და უფიქრებლად უთხარი. თქვენ სიზმარი ხო არ გინახიათ მეთქი რა ის ხელი და მარტო ის ხელი და მარტო მეთქი და ამ დროს მევიდა დავით ნარცია და მეუბნება რა ის სიზმარი შენი დედა ობოდიში საზოგადოებასთან და ესე იგი ქუთაისის ციხის რეჟიმის უკროსი. და შემდეგ ადგადა დამიწყო ცემა. დიახ. ხელით რა თქმა უნდა შემდეგ დააძრო ეგრეთ ცოტა ჟარგონული სიტუაცია. კი ბატონო, კი ბატონო, თქვენ. და ადამიანის უკნდა გამოიყო და მეუბნება. გინდაო ეს გადაგაცნო გვერდებშიო და გინდა გადაგატეხო რაციო თაზეო. ხელები მიერტყა. ნუ რაცია გადამოუშვენე თავზე. 100 კილოვანი კაცი მუხლი და მახტა ხერხემალზე ადამიანის ჯანმრთელობას თუ ეგ ამდენი ზეწოლა შეუძლია მე ერთი გამოცადონ ზოგადად გამოცადონ დიდი ბოდიში ყველა მოსამართლეს და ყველა პროკურორს და ყველა თანამშრომელს არ ვეხები მაგრამ ზოგადად იმ პროკურორებმა იმ მოსამართლეებმა იმ გამომძიებლებმა ვისაც ჩემ საქმესთან რა თქმა უნდა არასწორი მსვლელობით მიუძღვნის წელი. გამოცადოთ იმ ადამიანებამ, იმ მოსამართლეებამ, იმ რა თქმა უნდა გამომძიებლებმა უნდა პროკურორებ. გამოცადოთ ჩემი ცემა წამება და საერთოდ ჩემი განცდა. ჩემი დღევანდელი ანუ რაც მე დავდივარ რა თქმა უნდა გამოვედის აღსრულების ნომერი 18 და დასასრულები და იმას მე ეგეთქვით. კი ბატონო ეს რაც განთავისუფლდი 2013 წელს განთავისუფლდი და მოვდივარ დღემდე აი ასე ინვალიდობით ყავარჯნით და რა თქმა უნდა წელში მრავალ ადგილას გადატეხილი და რა თქმა უნდა გამოჩნდა ოპერაცია განაგეთ. რა თქმა უნდა ასევე მაქვს ფილტვის ოპერაცია განაგეთები, მაგრამ როგორ სიტუაციაში მაქვს ეს ფილტვის და კისრის ოპერაცია კიდევ ცოტა იქეთ მოგიყვებით მანამდე. ვიტყვი ასეთ სიტუაციას, ასეთ მოდი დავასრულოთ ჯერის ნარსიას, აი პირველი თქვენ ნარსია და ჯიჭონაია როგორც მოგეხსენებათ აგერ განაჩენიც არის აგერ. და განაჩენში მოხსენიებული არის ნარსია და ჯიჭონაია, რომელიც პროკურორი მეუბნება ვინ რომელი პროკურორი? კი ბატონო, დავასახელებ. რა თქმა უნდა, ქუთაისის საოლქო პროკურატურაში დავით ლეკერტი მეუბნება. პროკურორი, პირადი პროკურორია ეს, რა თქმა უნდა და მეუბნება იმას, რომ ვალტერ რა თქმა უნდა, ასევე მეუბნება ჩემი პირადი გამომძიებელი თეიმურაზ ლომთათიძე.
მეუნე თუ ხურცი ლომთათიძე და ხურციძე ორი გამომძიებლები არიან. ვერ გავიგე ხან ერთი იშოლებს ხან მეორე იშოლებს. ჩემ ძიებას და რატოლის გულობის და თუ შეიძლება საუცხელში ტუმბოჩკის ქვეშკი არ უნდა მოაცხრო, უნდა გაი გამოიწვია და შეასრულო. თეიმურაზ ლომთათიძე პროკურორია. დავით ლომთათიძე არის გამომძიებელი, კი ბატონო. დავით ლეპერტი არის ჩემი პირადი მკურნალი, ჩემი პირადი პროკურორი. და ასევე რა თქმა უნდა მთავარი პროკურორი, საოლქო პროკურორის ქუთაისში, საოლქო პროკურორის მთავარი პროკურორი არის ილია ჯალაღონია. ანუ ქუთაისის იმერეთის რეგიონის დია. ხო, მთავარი პროკურორი, ესა პროკურორი დია იმერეთის რეგიონში. მინდა თქვა ასეთი რაღაცა, მეუბნებია, ნუ თქვენ ვალტერ რაც არ უნდა განცხადება დააწეროთ, რაც არ უნდა საჩივარი შემოიტანოთ, რაც არ უნდა დაკითხვა ჩამოგართოთ და ახო წერო ის რომ ესენი არიან დამნაშავე ეს ადამიანები, ჩამოთვლილ ადამიანებს გულის ხმობ, რა თქმა უნდა, დიმიტრი ჭიჭინაძეს, დავით ნარციას, ვახო ქერქაძეს, მარინე ელემოძეს და ნატო კუპრაძეს, ხო? იმას კოხრეიძეს. კოხრეიძეს უკაცრავად. ნატო კოხრეიძეს. და მინდა ასე ვთქვა, რომ რაც არ უნდა იჩივლო, ეს ადამიანები, ანუ ამ ადამიანებიდან ჩამოთვლილი ადამიანებიდან დავით ნარცია და დიმიტრი ჭიჭონაია დაპატიმრებულები არიან. დავით ნარცია და დიმიტრი ჭიჭონაია ყოფილან თურმე გასამართლებული საერთო პატიმრების შემაწმებაზე. დიახ. რო გადავხედოთ ამ განაჩენს. დიახ. აქ მე ეს განაჩენი აგერ, ეს განაჩენი და რა თქმა უნდა, აქ ეს განაჩენი კიდევ მაქვს სრულად წაკითხული, სადაც მოხსენებული არის მრავალი პატიმარი, ანუ მრავალში გულისხმობ 1-ზე და 2-ზე და 3-ზე მეტი პატიმარი. და მოხსენებული არის რამოდენიმე პატიმარი, სადაც რა თქმა უნდა, მე არავარ მოხსენებული. და პროკურორს კითხვას აი აქედან ტელევიზიით და უსვამ კითხვას აი ასეც. ბატონო პროკურორო, ხოდ იქნებ პირადად შევხვდე და მიპასუხოთ, გინდა ტელევიზიაში გამოგზანდი და ტელევიზიაში დასვითე ასეთი კითხვა, რომ რატო ის გულობიზა არა ვარ მე მოხსენიებული განაჩენში, თუ რა თქმა უნდა სხვა აღნიშნული პირები არიან, რა თქმა უნდა პატიმრებს გულის ხომ სხვა პატიმრები თუ მარიანო მოხსენიებული ამ განაჩენში და რა თქმა უნდა დიმიტრი ჭიჭონაიას მიერ ნაცემი პატიმრები თუ არიან მოხსენიებული, მე მაშინ რატო არა ვარ მოხსენიებული? მე ხო დიმიტრი ჭიჭონაიამ სვიდანიაზე მცემა ჩემი ძმის თვალწინ. გადამატეხა თავზე, თავისი საათი, თავისი მუჭი ჩამარტყა თავზე, სტეკლო კინაღამ გამატეხინა თავი ჩემი ძმის თვალწინ და ეს არაფერი არ არის. სად არის ამოიტანეთ ის კადრები? რატო არ ამოგაგოთ ის კადრები? მე ერთი სიტყვით ცოტა ემოციებში კი შევედი, სულაც არ მინდა რა ვღელვდე, მაგრამ ჩემი ჯანმრთელობა უბრალოდ შინაგანად ეგრეშობა და ვაფშე არ ნერვიულობ. მოვა დრო, ყველაფერს უყურებს ღმერთი და ყველას მიეჯება თავისი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ცოტახანი შეგაჩერებ ვალტერ, მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ როდესაც სანამ შემოვიდოდით ჩვენ სტუდიაში ჩასაწერად, მე ვალტერ შევთავაზე, რომ თუ იქნებოდა რამე ისეთი ნათქვამი, თუ ექნებოდა ან ესეთი რაღაც, მე მას შევუნახავდი კადრებს და იქნებ ადამიანის ემოციის ფონზე რაღაც წამოწდეს და მე რომ არ ყოფილიყო მისი სიცოცხლისათვის საშიში, მან თქვა, რომ მე აღარაფრის მეშინია, მე აღარაფერი დამრჩა ისეთი, რომ რამე არ გაეკეთებინო ჩემთვის და აქედან გამომდინარე მე ყველაფერს ვიტყვიო. ასე რომ ვალტერი დღეს ისაუბრებს იმას, რისი თქმაც სურს და საერთოდ რასაც მოითხოვს ადამიანი, რომლის გვარსახელი ნაწამებთა სიაში არ არის შეყვანილი და თუ რატომ. ალბათ ამაზე ჩვენ გავცემს შესაბამისი სტრუქტურები პასუხს. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, გავალთ და ძალიან მალე დავბრუნდებით და განვაგრძობთ ამ ძიმე თემაზე საუბარს.
უყურე ტელეკომპანია პეკატივს და პეკატივზე საინტერესო გადაცემებს, სიუჟეტებს, რეპორტაჟებს, ანალიტიკურ თუ შემეცნებით პროგრამებს, გადაცემებს ახალგაზრდულ თემებზე, საინფორმაციო გამომშვებებსა და საინფორმაციო ანალიტიკურ პროგრამებს. უყურე რეალურ ანალიზს, თაობათა ცვლას, ავტოპორტრეტებს, ესკულაპს, კვირის ფერებს, თამადას, ფიქრს ვაზისას. გვიყურეთ ჩვენ, არ მოგატყუებთ პეკატივი. ეკატივი მოდის, ჩვენ მოვდივართ მომავალი ჩვენია, ჩვენი დევიზია მამული ენა სარწმუნოება, გვიყურეთ ჩვენ. უყურეთ ჩვენს გადაცემებს ქართულ, რუსულ და აზერბაიჯანულ ენებზე. რეკლამის შემდეგ ჩვენ კვლავ ეთერში დავბრუნდით და ვალტერ მინდა ამოვიკითხო ქუთაისის ნომერ მეორე ციხის უფროსის დიმიტრი ჯიჭონაიას განაჩენიდან. ბრალი დაედო მასში, რომ მან ჩაიდინა აღწერილობით სამოტივაციო ნაწილში. წამება, ესე იგი პირისათვის ისეთი პირობების შექმნა, რომელიც თავისი ხასიათით, ინტენსივობით და ხანგრძლივობით იწვევს ძლიერ ფიზიკურ ტკივილს და რომლის მიზანია ინფორმაციის მტკიცებულების ან აღიარების მიღება, პირის დაშინება ან იძულება, ან და პირის დაშჩემის ან მესამე პირის მიერ ჩადენილი ან სავარაუდოდ ჩადენილი ქმედებისათვის, ჩადენილი ჯგუფურად სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით მოხელის მიერ დაკავებულის მიმართ. მეორე ეპიზოდია ეს. არაადამიანური მოპყრობა, პირის დამცირება ან იძულება, არაადამიანური ღირსებისა და პატივის შემლახავ გარემოებებში ჩაყენება, რაც მას ძლიერ ფიზიკურ, ფსიქიკურ ტკივილს ან მორალურ ტანჯვას აყენებს, ჩადენილი სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით მოხელის მიერ ჯგუფურად დაკავებულის მიმართ. მის მიერ, ანუ ჯიჭონაიას მიერ ჩადენილი ქმედება გამოიხატა შემდეგში. პირველი 2011 წლის 5 აგვისტოს სადის ნომერ მეორე დაწესებულების თანამშრომლებმა ამავე დაწესებულების D302 საკანში მყოფი პატიმარი გიორგი ფანჩულიძე ჩაიყვანეს ადმინისტრაციულ კორპუსში, ეგრეთ წოდებულ ფუქსებში, სადაც მას გახადეს ტანსაცმელი და საცვლების ამარა შეიყვანეს მცირე ზომის ოთახში, ეგრეთ წოდებულ ბოქსში. დაახლოებით 9:30 შემდეგ გიორგი ფანჩულიძე გაიყვანეს ეგრეთ წოდებული ბოქსიდან და შეიყვანეს სამორიგეულში, სადაც დაფრთხნენ სადის ნომერ მეორე დაწესებულების დირექტორი დიმიტრი ჯიჭონაია და სამართლებრივი რეჟიმის განყოფილების უფროსი გაგა ლიპარტელიანი, რომლებიც სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით ჯგუფურად დაწესებულების სხვა თანამშრომლებთან ერთად დაახლოებით 5 წუთის განმავლობაში რადიოს მაღალხმაზე ჩართვის გამო დასჯის მიზნით სცემდნენ გიორგი ფანჩულიძეს, რითაც მიაყენეს ძლიერი ფიზიკური ტკივილი. ცემის შემდეგ გიორგი ფანჩულიძე დააბრუნეს იმავე ეგრეთ წოდებულ ბოქსში, სადაც ორი დღე იმყოფებოდა შიშველ მდგომარეობაში და ასე შემდეგ. აქ არის ძალიან ბევრი პატიმარი და უამრავი, ესე იგი ყველას მე აქ ამ წუთას ვერ ჩამოვთვლი. ბუნებრივია, დიმიტრი ჯიჭონაია არის დღეს მსჯავრდებული და ჩვენ კონკრეტულად კონკრეტულ პირზე, მის მიერ ნაწამებ ადამიანზე გვაქვს ამ წუთას დღევანდელ გადაცემაში საუბარი. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, არ არის ვალტერ როგავას სახელი და გვარი მოხსენიებული. ვალტერ, შენ მითხარი ამ წუთას მაყურებლის წინაშე, განაცხადე, რომ შენი ძმის წინაშე ცემეს. რა მოითხოვდნენ, როდესაც პაემანზე გასული ცემეს? აი, რას მოითხოვდა ჯიჭონაია, რა უნდოდა შენგან? კი ბატონო, მეტად როგორც მოგხსენებათ, ყველა საპატიმროში არის, რა თქმა უნდა, სასვიდანიო პაემანის ოთახი. პაემნის ადგილი, პატარა ოთახები. და რამოდენიმე ჩამწკრივებულ ოთახში ერთადერთში მე ვიმყოფებოდი, სადაც რა თქმა უნდა კუთხე იყო და არ ჩანდა შემომსვლელი ადამიანი საერთო კალენდურში. მოხდა ისე, რომ დროზე მორჩეთა საუბარსო უფროსი შემოვიდა. რამდენი ქონდათ ხანგრძლივობა პაემნის? 45 წუთი. ხო, და მე რამდენი წუთიდან დაახლოებით 20 წუთი არ ვილაპარაკებია, 25 წუთი არ ვილაპარაკებია, შემოვიდა დიმიტრი ჯიჭონაია და ამბობს
რაღაცა თანამშრომელი, არ ვიცი რომელი თანამშრომელი იყო, ხმა შემომესმა დროზეო უფროსი მოდისო. Და ყველას უნდა მოგესწროა, მოგესწრო ის, რომ ტელეფონი დაგვედო და შეგვეწყვიტა ჩვენებთან საუბარი. Მაგრამ ისე მოხდა შემთხვევით, როცა ეს ხმა გავიგონე, ეგრევე ცივადავდები ტელეფონი, რადგან რა თქმა უნდა ვიცოდი ცემაწამება იყო და მომიწევდა ცემა მეც და მიცემნე და ცემის გერმეშინია უბრალოდ დედებოდიში ამ სიტყვისთვის საზოგადოებასთან არადამიანური ცემა. აი ეგრე წოდებულად რომ ვიტყვით ლახმაჩიო, ეისე ლახმაჩული ცემა მიმდინარეობდა და რა თმინდოდა ახლა ჯანმრთელობის დაზიანება კიდევ, მაგრამ როცა რა თქმა უნდა ვიმყოფებოდი დავით ნარსიას მიერ ნაცემი და ფეხზე ძლივს დავდიოდი. ანუ გაემანზე უკვე ნაცემი გამოყენებიყო. კი, დავით ნარსია მეცალკე ნაცემა, დიმიტრი ჩიტონია ნაცემა. ეს იმ დღეს ნაცემა, დავით ნარსია, ანუ წინა დღეს. დავით ნარსია რომ ნაცემა, მის შემდეგ რამოდენიმე დრო გადის და მე ნაცემა დიმიტრი ჩიტონია. ანუ პაემანზე შემოგარებაში ანუ ჯანმრთელობა რო ვთქვა ერთი სიტყვით მე CM34 დისკებში მოვეთნია თავარი არტერიული ნერვი რამაც გამოიწია ხელფეხის დაქვეითება ძალის დაქვეითება და ვაფშე კიდურებში ყველგან ძალის დაქვეითება გაბრუება და ასე შემდეგ და მიჭირდა სიარული. კი ბატონო. ამ დროისთვის მე უცებ როცა შემომესმა ხმა რომ მოდისო უფროსიო და დავდოთო ბორჩეთო პაემანსო დავდებით რუკა. ეგრეთ წოდებით რუკა. მე მინდა ვაკურებას გითხრა რომ მინის ალბათ ბევრმაიც ისე სიტუაცია, მაგრამ ნუ ვინც არ იცის მინდა აუცნა რომ მინის იქეთ ხმა არის. კი ბატონო. და თან პაემანი ხდება მინი მინ არის შუაში და ერთ მხარეს არის პატიმარი, მეორე მხარეს არის რა თქმა უნდა. პაემანზე მოსულია და ტელეფონის მეშვეობით ხდება საუბარი. დიახ. და შემდეგ ისე მოხდა რომ აი დავდები ტელეფონი და ტელეფონი რომ დავდები უცებ უეცრად ჩემი ძმა იქიდან ხელს მანიშნებს რა არისო რა ხდება უკან არაფერი მეუთხე რომ ანიშნებ რომ უფროსი მოდის მეთქი და ვეღარ ვისაუბრებ ხო ვეღარ ვისაუბრებ მეთქი მაგრამ შევძლებდი ახლა მიიქ ჩემი ძმის გვერდით ყოფ თანამშრომელს ვინც ახლია ჩემი ძმა ანუ იქიდან რომ მოყავს თანამშრომელს და აქედანაც რა თქმა უნდა პატიმარი მოყავს თანამშრომელს და იქაურ თანამშრომელს უთხარი ჩემი ძმის გვერდით ვინც ის და უთხარი ერთი წუთი შეიძლება მეთქი რომ ჩემ ძმას კი ეს სულ ერთი სიტყვა უთხრა ხოდა ავიღე ტელეფონი და ჩემოძმოც ტელეფონი და მოკითხოდა ვაბარებ მხოლოდ დედაჩემთან რა და მომიკითხეს მო დედამიტი დედაჩემო მალ იცოდა ჩემი მდგომარეობა 2 წელი და რა თქმა უნდა 7 თვის განმავლობაში სანამ სასჯელო სრულების დაწესებულებიდან არ გამოვედი და გამოსვლით ერთი კვირით ადრე სამედიცინო დეპარტამენტის უფროსმა ქალბატონო ნათია ლანდიამ რომელმაც რა თქმა უნდა იცოდა ჩემი ნათქვამით რომნებოდი რომ გთხოვთ არ გააგებინოთ დედაჩემს ეფსეთ უოციატური წნევიანი ქალია გულზე ინფარქტია გადატანილი და დავატანს წნევა მეთქი და ასე შემდეგ და გააგებინა მაინც ანუ თქვენი წამების ცემის შესახე? დიახ, რადგან იცოდნენ უკვე რომ ეგრე წოდებული უდო მიწევდა ამნისტია შეხებული უდო მიწევდა და მომიცილენ ერთი სიტყვით რომ თქვათ რომ წა შეგვეშიო თავი დაგვანებე 18 დღის განმავლობაში შეიძლება ორი ოპერაციის გაკეთება, უმძიმესი ოპერაციის გაკეთება. მაგაზე დავილაპარაკოთ, ახლა იმოდით იმას დავუბრუნდეთ ჩემი ძმასთან და დავაშვებიდი. მეტყვი ასე რომ აი ჩემი ძმა თანამშრომელს არ გაუყვანია. და ისე მოხდა დიმიტრი ჯიჯონაია უეცრად დამატება უკან თავზე. შენ რა არიო ბიჭო არ გესმით რომ დროზე მომორჩიო რომ ამობენო და ხოლო დედას გადა დედაჩემი მოვიკითხე მეთქი რომ თქო რა იყო რა მოგივიდა მეთქი ხოდა ამ დროს შენი დედაო და შენ იგიო და შენ და ცმა დამიწყო
განწარებული ცემ. ცემდა ხელით. და ცემა როცა დამიწყო ამას ყურებდა რა თქმა უნდა. ხელით ცემდა. ხელით ცემა, მაგრამ საათი რა ხელზე რო ეკეთა. ეს საათი გაძრო. ანუ გაძრო ეს სიტუაციაში და მართლა საათი და ნეგე ხელი და ამ საათს რო შეხედავა თვად გაბლაზებულმა გაბლაზდა საათი ლატო და კიდო მეორე და მესამე და მართლა და ერთი სიტყვით რო თქვა ის რო ნაცემ ადამიანს და როგორც წეხამდე რაღაცენ ჯანმრთელობის საკითხში ცუდად გამხდარ ადამიანს ესეთ ცემაწამება მინდოდა კიდევ ჩემ ძმამ ეს რა თქმა უნდა დაინახა და დაინახა ჩემ ძმამ ნანუ რაღაც კი დაინახა ეს დიმიტრი ჯიჟანია მორიგეს ასნობა ჩემი ძმის გულყოფ მორიგეს რომ გაიყვანეო ის იქეთო გაიყვანენ ჩემი ძმა და მის მერე კიდე მცემა და შენ გონება დაკარგე რა იყო გონება არ დამიკარგეა მაგრამ საკმაოდ ძლიერი და თმოდა ტრანსფორმა მივიღე რა თქმა უნდა დავით ნარსის ნარსიას მიმართ მიერ ნაცემ ადამიანმა მივიღე ძალიან ძიმე ტკივილი რა თქმა უნდა თავზე რაცია რო გადამართლა დავით ნარსიამ ესერე უკვე ცოტა ტრანსფორმული მქონდა და კიდევაც როგორც ეხლა მონახე მოჭრილო იმაზე ცემის ამდენმე 4 დისკებზე ტრანსფორმირებულა ტრანსფორმირება კიდევ უფრო გართულებული იქნებოდა თავში გირტყამდნენ კი თავში ზურგში ასოციკლიენი კაც მუხლი და მახტა ხერხემალზე აწვანეთ ერთი დავით ნარცია ასოციკლი არ არის შეიძლება არ იყოს დავით ნარცია ახლა 120 კილო სამწუხაროდ 55 კილო იქნება ახლა იმიტომ რომ დაკვეითებული იქნება მისი წონა. კი ბატონო. და მე ყვებოდი რომ 18 დღეშიო მე ორი ოპერაცია გამიკეთესო. იქნებ მოგიყვე რა ოპერაცია. მე მინდა მაყურებელს ვუთხრა რომ ვალტერს ჩვენს სტუმარს დღევანდელს ცემის შედეგად, ციხეში ცემის შედეგად დაზიანებული აქვს სმენის ორგანო, სმენა არ აქვს კარგად და ამიტომ მე მომიწევს მასთან ცოტა ხმამაღლა საუბარი, იმიტომ რომ რამდენიმე კითხვა რაც დაუსვი მას არ ესმის კარგად და ვალტერ, მე მინდა მომიყვე ის წეგან თქვი საუბარში, რომ 18 დღეში ორი უმძიმესი ოპერაცია ჩაგიტარდა. რა ოპერაციებზე საუბრობდი და რატო ჩაგიტარდა? დიახ. კი ბატონო. როცა მე მცემენ 2011 წლის საავტომობილო პერიოდებში მის შემდეგ გავიდა ამ ცემაწამების შემდეგ გავიდა, რა თქმა უნდა რამოდენიმე გარკვეული თვე. 2012 წლის ივლისის თვეში გადამიყვანენ საჯანდაცვლობის 18 დაწესებულებაში, სადაც ეწოდება ეგრეთ წოდებულად პრიზვალნიცა. კი ბატონო, ციხის ატაკა. მე ასე ვიტყვი, კითხოს არამედ თქვენ, მე დაუსვამ იმ ექიმებს და გულში ჩაიხედო. 2011 წლიდან მოყოლებული 2012 წლამდე მაგიდაზე ჩამოგეძინათ? კარგი, მოვა ამის დრო ყველაფრის. რას ქვია მაგიდაზე ჩამოგეძინათ? მაგიდაზე ჩამოეძინათ, ზუსტად იმას გულისხმობ, რომ აი მიყურებდნენ, ნაცემი ვიყავი, მიყურებდნენ, როგორ მიჭირდა ჯანმრთელობა, ანუ სიარული, როგორც ცეხან აღნიშნე ჯანმრთელობა, ძალა და მიქვეითა ამ ნერვის მოტნევამ და როგორც ცეხან აღნიშნე კიდევ რა თქმა უნდა ის, რომ საჯანმრთელობის 18-ში გადამიყვანენ მეთქი, იქაც ასეთი უსამართლო რაღაცა მოხდა, რასაც ვიტყვი ახლა. დიახ. მიმეყვანენ ქუთაისის ციხიდან გადაყვანილ ადამიანი, რა თქმა უნდა, გლდანის 18 დაწესებულებაში. გლდანის 18 დაწესებულებაში უმძიმეს მდგომარეობაში მყოფი, ხო? კი ბატონო. გლდანის 18 დაწესებულებაში გადამიყვანენ და აი ასეთი თაბახის ფურცელში დაწერილი, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობის თემა. აი ამ სისკე იქნებოდა, რომ გადაცენ ჩემ ძმას. ერთი 58 ფურცელი მაინც იქნებოდა, რომ ჯანმრთელობის ცნობაში წელია სრულია ჯანმრთელი. სრულია ჯანმრთელის რამე მეტყობოდა, როცა გამწერეთ
2012 წლის 5 ოქტომბერს, უпростоრად 4 ოქტომბერს, 5 ოქტომბერს დაბადების დრო მქონდა, კარგად მახსოვს. გამწერეთ 18 იმაში, 18 დაწესებულებიდან 12 დაწესებულებაში. ეგრეთ წოდებულად. ორთაჭალის ძველ რეზვანიცაში. სადაც რა თქმა უნდა იქ სასწაული მოხდა, დიდება უფალს უფლისწყალობით გავიალე ფელზე. მამა მას ზიარა და ზიარების შედეგად გავიალე ფელზე. ლოგინს მიჯეჭული ადამიანი. 1500 პატიმარი კი იმყოფებოდა სამწუხაროდ. და სულა 1500 პატიმრიდან სულა მე მეყოლებდა თუ როგორ გავიალე ფელზე. გაუგნებული იყო ხალხი. და მოხდა. ეს რა თქმა უნდა ჩემ თავში კითხვა დავსვი. თავს კითხვა დავუსვი თუ იმოქმედა ამ ზიარებამ შენზე, თუ გიყურებს მაღალი ღმერთის ზევიდან, სადე ასწიკასილა და გაივლი მეთქი. რა თქმა უნდა გავიერე, რომელიც უფლისნებით. კი, უფლისნებით და მოდი აი ამ თემას აი ასე ვიტყვი, უფრო ცლა და უფრო გარკვეულად შესაძლო და მინდა ის ვთქვა, რომ დალდანის 18 დაწესებულებაში, როგორც მე აღნიშნე, სრულიად ჯანმრთელი მიმყოფებოდი მეთქიში. როდესაც საკანის კარები გაიღო მესამე სართულზე 18 საკანში მიმყოფებოდი, გაიღო საკანის კარი და მეუნებიან, რა თქმა უნდა, თანდათან პატიმრებიც იმყოფებოდნენ მან. ეს თუ გამოძიებას დაჭირდება თვითონ პატიმრებიც და დასულებენ იმას, რომ კი, აი ასე იყო და შემოვიდა ეს და ეს ადამიანი და მითხა აი ასე. მაგალითად რა, შემოდის მორიგე, მორიგე მეუნება. მორიგე ექიმი? არა, მორიგე თანამშრომელი შემოდის და მეუნება იმას, რომ ვალტერ როგავა გემზადეო ეტაპისთვის. წამოყავი ლოგინიდან თავი ასე ძლივს. მეთხარი. არის ეტაპი, მისი ეტაპი, რა თქმა უნდა. როგორ შეიძლება ასე ეტაპი მეთქი, კაც ადამიანი ლოგინიდან თავს უწევენ მეთქი და ეტაპში რა მინდა, მე ვთქვი, ისევ ქუთაისის ციხეზე მეთქი, იქიდან ძლივ წამოვედი, მე ვთქვი. რა არ გამიკეთებია ქუთაისის ციხეზე, რა არ გამიკეთებია სარჯელაცულების ნობელები თორმეტე დაწესებულებაში, ანუ გულისხმობ იმას, რომ განცხადება განცხადებაზე მიდიოდა, დაწერა განცხადებაში მრავალი თემა იწერება ხო? რა მაწუხებს, როგორ რაღე და როდესაც რა თქმა უნდა არ ჩემთვის მეუღებელი იყო და დაუჯერებელი იყო ის, რომ ეტაპი მითხრენ. რა უნდა მოდის ვინმე, რა თქმა უნდა მაიზერა, ეგრეთ წოდებულად, მაიზერას უძახობდნენ, უფროსის მოადგილე იმყოფებოდა გოლდანის 18 დაწესებულების უფროსის მოადგილე. ვინმე მაიზერა, არც ახალი ვიცი და არც გვარი მაგ ადამიანის. და მეუნება, რომ ეს დეპარტამენტის გადაწყვეტილებით მოხდაო, შელო ეტაპში ხარ. თუ დეპარტამენტის გადაწყვეტილებით მოხდა ეს, მე აი ასე ვიტყვი, მაშინ დეპარტამენტს მიმართო. ვის მიუძღვის დანაშაულ იმასთან მიმართებაში, რომ ინვალიდი ბიჭი, წელში გადატეხილი ბიჭი, ლოგინიდან რო ვერ წემი ნერი ადამიანი. დიახ. თავს რო ვერ წემი ლოგინიდან ნერი ადამიანი, ადგენ და გამწერენ გოდანის 18 დაწესებულებიდან, როდესაც პატიმრობა იქ მიწევდა. სამკურნალო დაწესებულება გოდანის 18 დაწესებულება. თუ არ არის, მაშინ გამოწანდით ჩვენ შენ ხვდით და მითხარით, რომ ცდებითო. და აი, რა ტკივილებით შეხედი, სანამ განაგზობ, რა ტკივილებით შეხედი გოდანის 18 დაწესებულებაში? რა თქმა უნდა, დამიდასტურეს ასეთი ტკივილი, რომელიც ძალის დაქვეითება კიდურებში, საიდან მოდის ეს ძალის დაქვეითება? იგი ვერ დაადგინენ, მრავალი გამოიკვლიანებ. ვითომ და გამოიკვლიენ თუ რეალობაში გამოიკვლიენ თუ როგორ ხან ეს? მე ვერ ვიტყვი იმას, რომ აი თვად ვერ დავადანაშაულებ, ხო? იმიტომ რომ ამაში რა თქმა უნდა თავისუფლების, ანუ საზრდელა სრულების მეთორმეტე დაწესებულებიდან გავყავდით ქალაქის სამომთყოფოში.
და ქალაქი საავადმყოფო ღებულობდა მონაწილეობას ჩემი ჯანმრთელობის გამოკვლევაში. დიახ, აქ არის უამრავი. კი ბატონო, მე ვერ ვიტყვი ვერაფერს იმასთან მიმართებაში, რაც არ ვიცი. მე რაც ვიცი, იმას ვიტყვი. კი ბატონო. მაგალითად კონდა დამიდგინდა, ანუ მე-18 დაწესებულებიდან, მე-12 დაწესებულებაში, როდესაც გადამიყვანენ, მოხდა ისე, რომ მეუნებიან ერთკვირაში ისევლეო. აკვნათო ესე დეპარტამენტში შეეშალაო, თუ არ შეეშალაო, ანუ ეს შეშლა შემოშლა რა შეიძლება. მაშინ იყო საშელახსულების სამინისტრი სოზარი, სუბარი? კი, სოზარ სუბარი იმყოფებოდა მაგ პერიოდისთვის დეპარტამენტის უფროსი, ხო, საშელახსულების უფროსი. და ასევე რა თქმა უნდა სამედიცინო დეპარტამენტის უფროსი, რა თქმა უნდა ქუთაისი, არა მარტო ქუთაისი, თელი ციხეების და თელი ლაგერების მთავარი ექიმი, ექიმების მთავარი ექიმი. ნათია ლანდია, ქალბატონი ნათია ლანდია სამედიცინო დეპარტამენტის უფროსი იმყოფებოდა. და მე აი სოზარ სუბარს და რა თქმა უნდა ქალბატონ ნათია ლანდიას მიმართავ იმასთან მიმართებაში, რომ სატიყავით მაშინ, როდესაც კვლელი ექიმები მუშაობდნენ, კლავდნენ პატიმრებს, და სადიღავით მაშინ ბატონო სოზარ, როდესაც მე ციხლს მირტყამდა 100 წლიანი კაცი, ახლა სამწუხაროდ 59 კილო იქნება, რადგან ციხეში მოუწევ ცოტა შიმშილობა, მაგრამ მე მგონია დეპარტამენტი გაიგებს უგზავნის დავით ნარციას და დიმიტრი ჩიჩონაიას. რატო? იმიტომ რომ რა ვიცი, აბა მაგერა განაჩენილი არა, ვარ მოხსენიებული, სხვა პატიმრებია მოხსენიებული, სხვა პატიმრები არიან მოხსენიებული. მე იმ პატიმრებთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს, რა პრეტენზია უნდა მქონდე? პირიქით, ღმერთმა დალოცონდა ჯანმრთელობა მიცემ და გამოჯანმრთელებული მე. მე ასე ვიტყვი. მეც იმნერ მდგომარეობაში ვარ, ხო, რაც იმ პატიმლებს გაუგეთებ, მაგალითად ზოგი წელში გადადეხენ, ზოგი კესიაში გადადეხენ, ზოგი ხელში გადადეხენ, ფეხში გადადეხენ და ასე შემდეგ. დიახ. მეც იმნერ მდგომარეობაში ვარ, მაგ ხერხემლის ტრანვა. დიახ. 4 დღილას. და რა თქმა უნდა, ზოგი სტვინის მიდამოში მაგ ტრანვლება. ზოგი მეუნება საქართველოში ხერხემალია და ხერხემლი ზურგის ტვინია დაზიანებულიო, ზოგი ექიმი მეუბნება იმას, რომ ხერხემლის ტვინიო ვაფშე არ არისო დაზიანებული. რომელს უსმინო ერთი აგანი საქართველოში ვერ გავიგე. აი, ერთი სიტყვით რო ვთქვათ ის, რომ მე-12 დაწესებულებაში, რა თქმა უნდა, რომ მიიყვანენ, ისე მოხდა, რომ გვარონკიდან კალიასკით, მერე კალიასკე ჩამიყვანენ, მერე კალიასკე ჩამომწვენ, მერე რა თქმა უნდა საზელახსულების მე-12 დაწესებულებაში ზოგადი პატიმრების წყალობით ღმერთმა დალოცო მაგათი ოჯახი და საერთოდ ყველა კარგ ადამიანს გაუმარჯოს. კიდევ ვიკავე კასტილა. ეს რა თქმა უნდა კასტილის დაკავება მაგ პროვინციასთვის. ყავარჯენი არის, ყავარჯენი არის. საერთოდ არ შემეძლო. ალტერი ჩვენთან მოსული და დაფიქსირებული. საერთოდ არ შემეძლო. საერთოდ არ შემეძლო სიარული. და მოგინდა როცა ამაყენენ ვიჭებონ და კასტილაზე შემაყენენ. და კასტილაზე მასთავრენ სიარული. ეს რა თქმა უნდა უფლისწყალობითაც მოხდა და რა თქმა უნდა ამ პატიმრების წყალობითაც მოხდა. შემდეგ ისეთი რაღაცა ხდება, ამყავარძნები ჩდივარ ეკლესიაში, როგორც წეხან აღნიშნე, დიდება უფალს და უფლისწყალობით ვარ ეკლესიაში. მამაო მაზიარა და მამაო რა თქმა უნდა როცა მაზიარა ნაზიარებზე სანამ მაზიარებდა უბრალოდ ეკლესიაში მიმყოფებოდი, შესული და კირჯვარი გადავიძებდი, გამოვედი მამაოშამთან. მამაო კითხოს მისულს, რომ შვილო ჩემო, რა არისო, რა გჭირსო და მე ვთქვი ასე ასე, მამაო მოკლედ და კონკრეტულად მოუყევი და ხო კარგი, ყველაფერი ვიცი, რა ხდებოდაო და რა ხდებაო და მოდიო ერთ თხოვნამ ხო თქვენთვისო და რა არის ისმით მამაო მეთქი და
შულო ჩემო, ერთი კვირა არის ოზიალებამდე დარჩენილი და იცავი ზიალების წესებიო. არა, ზიალებამდე. და ზიალებამდე ერთი კვირა არისო დარჩენილიო და ეს ზიალების ლოცვები წაიგითხო, წინა ლოცვებია. როგორც წესი და რიგი, ისე დაიცავი წესიო და მე ეს მართლაც ყოლაფერი წესით და მიხედვით დაიცავი. დიდება უფალს უფლისწყალობით შეძლო და დავიცავი. რა თქმა უნდა, ახლა ჯანმრთელობა შეზღუდული ადამიანისთვის ცოტა ძიმია, მაგრამ იქ უფალი ეხმარება მაინც ადამიანს, დიდება უფალს. დავიცავი წესები, შევედი მამაოსთან ეკლესიაში ზიარების დღეს და ჩვეულებრივად მაზია მამაო. სახელი თუ გახსოვს მაგ მამაოსი? მამაოს სახელი სამწუხაროდ დედებოდიში არ მახსოვს, მე მგონია ახლა მიყურებს ის დალოცული ღმერთის მიერ დალოცული ადამიანი მეყურებს და რაღულმა მოგზრო კიდევაც მითხა უფალი და გეხმარება და უფალი გადმოგხედავს ზევიდანო და უფლისწყალობით გაივიდი ფეხზეო. ისე მოხდა ნამდვილად მე ზიარების შემდეგ ჩემ თავში კითხვა დავსვი ასე თუ გეყურებს მაღალი ღმერთი ზევიდა და თუ მოკმედა ზიარებოდა მიყურებს მაღალი ღმერთი მაშინ ცადე კასტილა გაწი გულზე მეთქი და გაივლივით ეზოში ეკლესიაში შიგნი ტაძარში არა გამოვედი ტაძრიდან და ტაძრის ეზოში ასე გავიარე კრუგით შეუტყე ეკლესიას კრუგი დავარტყე ასე ეკლესიას იმდენი ვიარე სამჯერ შემოვარე ამ ეკლესიას ამდენი პრობლემა და ამდენი რა თქმა უნდა არ ადამიანური მოკლობიდან გამომდინარე გულისხმობ რა თქმა უნდა თანამშრომლების მიმართ და ექიმების მიმართ გულისხმობ იმას, რომ დავიგრძე შინაგანად და ცრემლები მომაწვა თვალს. დიდება უფალს, მე ასე ვიტყვი, მეც არაფერს არ ვიტყვი და მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩემ გამოჯანმრთელებაში მართლა რეალურად იბრძოლეს და ცადეს ის რო ფეხზე დავეყენებინე. ვინ იყვნენ ეს ადამიანები? ინდა მაგი მედიკამენტი თქვათ გარეთ თუ გინდა შიგნით არ აქვს მნიშვნელობა. მე არ ვადებ ადამიანს ისე ხელს, რაც არ აქვს იმას ჩადენილი დანაშაული. გასაგებია. თუ ვინმეს დანაშაული არ აქვს ჩადენილი, ესეთი ერთადერთი პირადი მკურნალი ექიმი მყავდა, რომელიც რა თქმა უნდა გლდანის მე-12 დაწესებულებიდან გადაყვანილი მე-12 დაწესებულებაში, ისევლე მე-12 დაწესებულებაში დაბრუნდი, მაგრამ პირისა მოკერით. ანუ მოდი ეს ყველაფერი განმაგზოთ რეკლამის შემდეგ, სამწუხაროდ ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, მალე დაბრუნდებით. დავიწყოთ ხო? დამავიწყოთ. რეკლამის შემდეგ ჩვენ დაბრუნდით ისე მძიმე თემებზე სასაუბროდ. ვალტერ, რას ქვია, პირი ქონდა ამოკერილი? პირი მქონდა ეგრეთ წოდებულად, რო ვთქვათ. რითი ამოიკერე? როგორც ზმეიკას შეიბნევენ კურთხეზე და ზმეიკარი ამოკერილი, ისე მქონდა პირი ამოკერილი. ასე? ჩემი კი ბატონო, ჩემი ხელით ამოვიკერენ. აი ასე თუ ესე, რანაირად, რომელი მიმართულებით, ასე ქონდა თუ ესე ამოკერილი? ასე მქონდა. და რანაირად, ნემსი და ძაფი? ნემსი და მოვიკერე. ნემსი და მოვიკერე, მაგრამ ამოკერვის სიტუაციაში და დროში მოვიდნენ ზოგადი თანამშრომლები, შეწუხდნენ, ვითომ შეწუხდნენ, თორე გულში ის უწყვანერა და მოდნენ, მაინც ვიცი ეს ყველაფერი. ალა ბევრს უძღვნის დანაშაული, მაგრამ კონკრეტულად როცა ვერ ვმტკიცებ დანაშაულს ადამიანს, ხელს ვერ დავადებ. ხო, მაგრამ ბევრის დანაშაული ვიცი. და მე რა ქნეს, ქცემეს კიდე? და ქცემე და ქცემი ვარ, რა თქმა უნდა, მე-12 დაწესებულებაში მე თანამშრომელიც ნორმალურად მეყრობოდა და რა თქმა უნდა მე-12 დაწესებულების ექიმები მე-12 დაწესებულების ექიმები მართლა დიდ პატივს ცემდნენ, იმიტომ რომ ღმერთმა დავლოცოთ ყველა ოჯახით გაურია ექიმები. იმიტომ რომ მე რა ვიცი, აი ელემენტარული კასტილი არ მომცენ მე-12 დაწესებულებაში და იქ მე-12 დაწესებულებაში მე კასტილები რა თქმა უნდა ბიჭები ჩავიდნენ
პატიმლები ჩავიდნენ ექიმებთან, ასეთი პატიმარი ყავს, მოგვეციია ეს აბა ის ყურადღება იყო ნამდვილად. მე ამას არ ვამბობ, რომ ყურადღება არ იყო მეთორმეტე დაწესებულებაში. ანუ ქუთაისის ციხის ავადმყოფოში, ხო? არა, მეთორმეტე დაწესებულების, ორთაჭალის მეთორმეტე დაწესებულების ძველ რეზიდენციაში, რომელიც იყო ეს გადაკეთებული ზონად. ხო. და იქაურ ექიმებზე არანაირი პრეტენზია არ მაქვს და ექიმებზე, რასაც ქვია ქუთაისის ციხის მაღალ ექიმზე და რა თქმა უნდა ქუთაისის მეთორმეტე დაწესებულების მთავარ ექიმზე და პირად კურნალ ექიმზე, მარინე ირემაძეზე, რა თქმა უნდა, არ ვეხები ნატო ნადიგაშვილს, ნატო ნადიგაშვილი ყავდა მეორე პირად იმ კურნალი ექიმი, რომელიც რა თქმა უნდა სარჯელა ცულების მეთორმეტე დაწესებულებიდან რო გადმომიყვანი პირამუკები და ასე შემდეგ, რომ მიმიყვანენ მეთორმეტე დაწესებულ, იმ მეთორმეტე დაწესებულებაში, მეთორმეტე დაწესებულებაში მაგიდაზე მე ანუ შედან და ისეთი ადამიანები, რომელიც ჩამოთვალეთ ახლა. დიახ, მაგიდასთან ესენი ისხოდებდიან. ვახო კერგაძე, მთავარი ექიმი. ეგრეთ წოდებულად მაიზერა. რომელიც სახელი დაგვარი არ ვიცი ნორმალურად. მაგრამ მიყვებოდა მეთორმეტე დაწესებულების რესპალმიცის უფროსის მოადგილე. და რა თქმა უნდა, უფროსიც იმყოფებოდა იმ დროს, მაგრამ იმ უფროსის გვალი სამწუხაროდ არ მახსოვს. და არც სახელი მახსოვს იმ ადამიანის. ნუ რა თქმა უნდა, თუ გაიგითხავთ, მიაგვით. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას და ისე ხვდება, რომ მეუნება ექიმი და მეუნება მაიზერა. რომ ვალდებ, ეხლა შენო რო სასწრაფოდ ყურადღება მოგაქციოთ, ამის შესაძლებლობა არ არისო. ანუ საქართველოს ბიუჯეტიდან უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ყოველი პატრიმლების მიმართებაში ის ხარჯები გადარიცხული, რაც რა თქმა უნდა პატრიმლების ყოფნის პერიოდში, ჯანმრთელობაზე და თუ რამე. დიახ. ჯავდებულდა სამედიცინო დახმარებაზე ეკნებოდა გამოყოფილი. დიახ. არი არიმა ადარისო ეს თანხაო გადმორიცხულიო და პრობლემა არისო და ამიტომ რო ბლავალი პატრიმლისთვის გასაკეთებელი არისო ოპერაცია და რაღაცა და დრო იწელებო და რაღაც კი დაირიცხებო თანხაო ეგრევე პირველიო შენ პირველ თუ არა მეექვსე მაინც შენ იქნებიო აი ესე მითხრა და მეექვსე კი არა მეექვსე თუ ეს გამიგეთენ ოპერაცია ასე გამოდის 6 თვე, მაგრამ მართლა არ გასულა, მაგრამ 3 თვე. ანუ ნოემბერში მომიყვანენ და მარტში გამიგეთენ ოპერაცია. მანამდე სადი იყო. მანამდე რატო არ მიგეთებდნენ ოპერაციას? უნდა მომდარიყავი 10-10 დღე დამაკლდა ორივე ოპერაციაზე, რომელიც რა თქმა უნდა ოპერაცია მაქვს ჩატარებული კისერზე და ოპერაცია მაქვს ფილტვის მიდამოში გაკეთებული, რომელიც რა თქმა უნდა მომაჭრე სოკოვანი წარმონაზარდი, ანუ პერიფერიული წარმონაზარდიო სამედიცინო ენით მომგობა იმ პერიფერიული წარმონაზარდს, რომელიც იმყოფებოდა წარმონაზარდი იყო 2 სანტიმეტრი და 5 მილიმეტრი. 2 სანტიმეტრი და 5 მილიმეტრი მე ექიმს კითხვა როდოუსი, ეს წამონაზარდი რამდენი ხნის მანძილზე შეიძლებოდა ყოფილიყო მით. ექიმი მეუნება მინიმუმ წელიწად ნახევარი. ახლა ჩვენ დავიანგარიშოთ, როგორც წეხან აღნიშნე ნატო კოხრეიძეზე, რა თქმა უნდა მთავარ ექიმზე ქუთაისციხეზე, არ წერდა და არ მიმიშოდა აქეთ მეთქი. მაშინ მქონია მე ნომერ 18 და მე ნომერ 18 დაწესებულ იმაში, მეორე დაწესებულებაში, ნომერ 18 დაწესებულებაში სანამ გადმომიყვანდები. ანუ 2011 წლის აღდგომის პერიოდებში რომ ცემენ და ცემის შედეგად ლავალჯერ რომ მიმართი განცხადებით და 2012 წლის ივლისის თვეში გადამიყვანა გლდანის 18 დაწესებულებაში, მაშინ მქონია პრობლემა.
ეგრე გამოდის. მე მე რატო აკეთებდა ნატო გოხრეიძე იგნორირებას ჩემ განცხადებაზე, რა თქმა უნდა, რატო აკეთებდა იგნორირებას იმაზე, რომ გადავეყვანეს აღჯილაძულების მეტრომეტე დაწესებულებაში, რომელიც არის ეგრეთ წოდებულად რეზბალენსა საავადმყოფო, რომელიც არის, მე არ მესაჭიროებოდა სამედიცინო კუთხით დახმარება და ჯანმრთელობა და გამოჯანმრთელება. მესაჭიროებოდა, მაგრამ გააკეთენი იგნორირება. იყვნენ კვლელები, იყვნენ ნაჩარლიკის თითის დათკაბუნებულზე ასე პატიმარს არასწორი მკურნალობით კლავდნენ და დღესდღეობით, რომ შევეკითხოთ, დიდებოდიში თუ ეცხინება იმას, რა ქვია, სახალხო დამცველს, უჩან ანუაშვილს, რომ შევეკითხოთ, უჩან ანუაშვილს სახალხო დამცველია და იცავს უფლებებს. რომ შევეკითხოთ, რა თქმა უნდა, ასევე ეკაბესელიას იცავს უფლებებს. ხო, როგორ იცავთ ერთი მაგი მითხარი და ასევე კითხვას დავუსვამ. ეკაბესელიას და უჩან ანუაშვილს, დიახ, დასვით კითხვა და ასევე კითხვას დავსვამ, რა თქმა უნდა, საბჭოების დეპარტამენტის უფროსი, რომელიც იმყოფება ეხლა, რა თქმა უნდა, აქ საბუთი მაგ მაცნობებს იმას, რომ თქვენ ექიმების მიერ რო ზიანი მოგაყენდაო, ესო სამედიცინო ანუ ესო ექსპერტიზის პასუხითო წაგვილდგინეო. მეტი რა ის გინდა ექსპერტიზა, როცა კასტილი დავდივარ ადამიანი, ექსპერტიზა არ არის, არ მაინტერესებს, გამოიკვლეთ და დაადგინეთ ჩემი სიტუაცია იმასთან მიმართებაში. თუ რატო ვიქენი მე საბჭოების დეპარტამენტის ნომერ 18 დაწესებულებიდან გამოსული ინვალიდი, რატო ვიქენი მე ჩემ ჯანმრთელობას ვითხოვ და ჩემი ჯანმრთელობა მე მინდა, კი ბატონო, პირვანდელ ჯანმრთელობას თქვენ კი არავინოე ვერავინ ვერ დამიბრუნებს გარდა უფლისა. უფლისწყალობის შეიძლება ყველაფერი მოხდეს ცხოვრებაში და როცა პირველ ჯანმრთელობას და პირვანდელ მდგომარეობას ვერ დაიბრუნებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვერავინ ხო შესაძლოა ის გამაგდებინოთ კასტილა, როცა აგერ ექსპერტიზის პასუხით მაგ, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივად შესაძლოა ჩემი მკურნალობა. მე სოციალურად აუცილებელი ადამიანი, პირველი ჯგუფის ინვალიდი ადამიანი, პენსია რომელიც ამ ყოფნის მკურნალობაში, მაგას თავიდანვანებოდ, აგერ მოვედი 5 ლარით. 5 ლარით მოვედი აქ ტელევიზიაში, იმიტომ რომ ვიპოვე მე ტელევიზია, მართლა სამართლიანი ტელევიზია, არ არის, არ მიუბაძავ, არ მიებაძება და არ მიბაძავს, რა თქმა უნდა, ეს ტელევიზია იმედს და, რა თქმა უნდა, რუსთავიორს და, რა თქმა უნდა, პირველ არხს, რომელიც, რა თქმა უნდა, მრავალი სიმართლე დამალენ ჩემი. სანამ კიდე განაგრძობდე მაგ თემაზე საუბარს, მაინც უხერხულია ახლა კოლეგებზე საუბარი ტელევიზიასთან დაკავშირებით, თუმცა ეს ალბათ პირადად თქვენი გადასაწყვეტია, ვალტერ, ვინ მოგისმინათ, ვინ არ მოგისმინათ, ფაქტია, რომ ჩვენ გისმენთ, მოგმართეთ ჩვენ და მე თქვენ თქვით ის, რაც ქონდათ სათქმელი, რადგან ეს არის საჯარო, ეს ინფორმაცია ჩვეულებრივ იქნება განცხადების ტოლფასი, რომელ ინფორმაციასაც ნახავენ გადაცემის სახით, შესაბამისი სტრუქტურები, ვისთანაც გსურთ თქვენ მისვლა და კიდევ ერთხელ დალაპარაკება ალბათ და შეხსენება, რომ ისინი ვალდებულები არიან, მოხედონ შენ, რადგან ეს ფიზიკური ინვალიდობა ვასრულებდნენ, რა უჭირთ, ხო, და ნებიან კარგად და იქიდან გამომდინარე რომ პრემიები უყვართ, ამიტომ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ჟურნალისტები თქვენ მოგისმენთ და მე ბუნებრივია მიმართავ შესაბამის ორგანოებს, ეს უკვე ჩვენი საქმეა იმ მოთხოვნით თქვენი განცხადების საფუძველზე, რომელი განცხადებაც პირადად ეს გადაცემა. მე კარგი იქნებოდა, რომ მეორე პირებისთვის, ვისაც ასე ვთქვათ, თავისი მხრიდან ბრალს უყენებს, მოდით აი ასე ვთქვათ, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ვალტერ როგავა, ეს იქნება დავით ნასია თუ ჯიჯო ნაია, ისინი დღეს არიან პატიმრები, მსჯავრდებულები. აქედან გამომდინარე, ჩვენ საშელახსულებით დაწესებულებას მიმართავთ და
თუ დაგვთავსნებას იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ თუნდაც კითხვები გავუგზავნოთ საშელახსრულებით დაწესებულებას და მოხედონ მათ და გაიზიარონ ჩვენი კითხვები და შეუგზავნონ პატიმრებს, რომელსაც კონკრეტულად თქვენ ახსენებთ ამ ძიმე მდგომარეობას, ეს ძალიან კარგი იქნება, ასე რომ ჩვენ ჟურნალისტურად მივმართავთ საშელახსრულებით დაწესებულებებსაც. მე მინდა მოვიკითხო კიდევ ერთი ფრაგმენტი კონკრეტულად მსჯავრდებულ დავით ნასიასთან დაკავშირებით. ეს არის განაჩენი 25 ივნისი 2013 წლის მოსამართლე ნათია ბარბაკაძემ გამოიტანა ეს განაჩენი და დავით ნასიამ აქ არის ბრალდებულები ზურაბ დუხაიას, გაგალი პარტელიანის, დავით ნარსიას, ნიკა ვახტანგიშვილის, ირაკლი ამირანაშვილის და მიხეილ ჩხაიძესთან მიმართებაში და მე კონკრეტულად ამ ეპიზოდს დავით ნარსიასთან. რა თქმა უნდა, ციხის კი ბატონო, უფროსები, რეჟიმის უფროსები, ანუ ყველა არის მოხსენებული, ვისაც რა დანაშაულია. დიახ, მაგრამ რადგან კონკრეტულად ჩვენ დავით ნარსიასთან დავით ნარსიაძე, რადგან დავით ნარსიაძე არის თქვენი მხრიდან კონკრეტული, ესე იგი მასთან დაკავშირებით საუბრობთ, რომ მან მოგაყენათ თქვენ ფიზიკური შეურაცხყოფა, ანუ ფიზიკური ზეწოლა ჰქონდა ცემის სახით, რომელმაც რამდენჯერმე სასიკვდილო ტრავმა მოგაყენათ, მაგრამ ღმერთის წყალობით გადარჩით. დავით ნარსიამ ჩაიდინა არა ადამიანური და დამამცირებელი მოპყრობა, პირის დამცირება და იძულება, არა ადამიანურ ღირსებისა და პატივის შემლახავ მდგომარეობაში ჩაყენება, რაც მას ძლიერ ფიზიკურ, ფსიქიკურ, ტკივილს ან მორალურ ტანჯვას აყენებს. ჩადენილი მოხელის მიერ სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით ჯგუფურად დამნაშავისათვის წინასწარი შეცნობით თავისუფლება შეზღუდული პირის მიმართ და მე მინდა სამოტივაციო ნაწილიდან, ეს იყო ალბათ სამოტივაციო, რომელიც ამოვიღე. დიახ. და აი ეს ამოვიკითხე, ანუ დავით ნასია, დიახ, აღწერილობით სამოტივაციო ნაწილი იყო და დავით ნასიას აი ეს წარედგინა ეს ბრალი და სასამართლომ დაადგინა, რომ და მიუსაჯა, მაგრამ აი ახლა მე მინდა კონკრეტულად წავიკითხო სად არის დავით ნარსიაზე. დავით ნარსია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 127 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით დაზარალებულ ნინო მაგრაფელიძის ეპიზოდი, მაგრამ არც აქ არ წერია ვალტერ როგავას ეპიზოდები, ცემის ფაქტები, წარდგენილ ბრალდებაში ცნობილი იქნეს უდანაშაულოდ და გამართლდესო. მაგრამ აი საიდანაც, ესე იგი ბოლოს და ბოლოს, ესე იგი 2012 წლის 28 დეკემბრის ამნისტიის შესახებ საქართველოს კანონის მე-16 მუხლის საფუძველზე დავით ნარსიას 1/4-ით შეუმცირდეს დანიშნული საჯარო და განესაზღვროს 3 წლით, 4 თვით, 15 დღით თავისუფლების აღკვეთა და საჯარო სამსახურში თანამდებობის დაკავების უფლების ჩამორთმევა 1 წლის და 6 თვის ვადით. საჯელის მოხდის ვადის ათვლა დავით ნარსიას დაეწყოს 2012 წლის 27 სექტემბრიდანო. ესე იგი ასეთ არაადამიანურ წამებაში ამ ადამიანს მხოლოდ ცოტაოდენი პასუხის აი ეს ვადა საჯელის მოხდისა განესაზღვრა ძალიან მცირედ, რადგან ჩვენ რაც მოვისმინეთ აქ, ყოველ შემთხვევაში ეს მეტის მეტად მცირე, იმიტომ რომ 3 წელიწადს მაპატიეთ და ფუნთუშის მოპარვაში არაძლებდნენ მაშინ. ეს არის ბატონო ვალტერ, რა მაინტერესებს მიმართე თქვენ იმას სახალხო დამცველს უჩანანუაშვილს ან ახალ ხელისუფლებიდან, აი თქვათ ისეთ პირებს, რომლებიც ადამიანის უფლებების დაცვაში მონაწილეობდნენ, იგივე პარლამენტში ეკაპესელიას უკაცრავად, იგივე თქვათ, აი ვის მიმართეთ და თუ კი ბატონო, ეკაპესელიას რა თქმა უნდა არ ვიცი დივანი არის ის პიროვნება თუ ვინ არის, ხალხაზე ველაპარაკე ვინმე მაკას ტელეფონზე, რა თქმა უნდა მის ტელეფონის ნომერის დაფიქსირება ახლა ტელევიზორ არხზე ნამდვილად არ მინდა, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცი რა არის დანაშაული და რა არის მიუღებელი და იგი. მე ვიცი ის, რომ
რა არის სამართალი და მიმართე ეკაბესელიას რა თქმა უნდა თხოვნით იმასთან მიმართებაში რომ რადგან ქუთაისის ციხის მთავარმა ექიმმა შემომითვალა მკვლელობა. ანუ მკვლელობა არ ქვია, ლოდესაც რა თქმა უნდა ასეთ წელში გადატეხილ ადამიანს დაემუქრები, გაჩერდით ორი სასწაულის გიზამო, არის მკვლელობა. რა თქმა უნდა, ყოველ შემთხვევაში მკვლელობის ტოლფასია, დიახ. კი, მკვლელობის ტოლფასია და მეტი გამწარება მე რა მინდა, ბოდიში ამ სიტყვაზე მე რა უნდა მიქნანა, მეტი გამწარება, დიდი ბოდიში ახლა ვერ შეძლებ ის, რომ კაცო მისღერსება წაერთვათ. ბოდიში საზოგადოებასთან რა არ დასამალი ყველამ კარგად იცის რა მოხდა და როგორ მოხდა, მაგრამ კაცობის ღირსება რო ვერ წამართვენ სამწუხაროდ წელში გადამტეხენ და ხერხემლის ტვინი დამიზიანე. მაგ ის ხერხემლის ტვინი დაზიანებული თუ არა იგიც არ ვიცი ისეთი ექიმების ხელში. და ასევე მინდა მე თქვა მიუბრუნდე რა თქმა უნდა ციხ გლდანის მეტრომეტე დაწესებულების ექიმებზე. მე რო შევეხო მაგ თემას და თქვა ასეთი რამ, რომელიც რა თქმა უნდა მეტრომეტე დაწესებულებიდან მომიყვანენ მეტრომეტე დაწესებულებაში პირამოკერილი, შემდეგ ისე ხდება რომ პირდებიან რაღაც პირველი გადმოირიცხება თანხა, პირველი თუ არაო მეექვსე გიმკურნალებო, შემდეგ ისე ხდება რომ გამოკლებები ჩამიტარე მრავალი რაღაცა. ოდა ერთხელ ისე მოხდა რომ აი სამოტყოფოდან, ქალაქის სამოტყოფოდან მოვედი და პირად მკურნალ ექიმს მარინე ირემაძეს დაუძახე და უთხარი რა ხდება, რა დამიდგინენ ამ იმაზე მეთქი, მაგ გართულება მეთქი. ოდა არა ვარაფერიო, რაღაცა კუჭის ამბავზე იყო. ოდა ანუ საჭმელს ვერ ვინელებდი ბოდიში ამ სიტუაციაზე, საჭმელს ვერ ვინელებდი ნორმალურად და ამის მიმართებაში პრობლემა მქონია. თურმე როგორც ჩანს დამალა ექიმამ, დამალა ექიმამ რა თქმა უნდა პირად კურნალმა ექიმამ დამალა ეგ სიტუაცია და არა და როცა ენხოს მიკეთებდნენ იმ დროს იქავე ექიმმა მითხრა თანამშრომლის ვალწი. ვალტერ კუძი გაქო პრობლემა არის, არსებული პრობლემაო და მეთქი ხო კარგი გავიგე პრობლემა, დავიბოლო ყველაფერი პრობლემა მაქვს, მეთქი და თუ მაგის პრობლემა მეთქი იგიც არ მიგვირს. წამოვედი საზელაცულობის მეთრომეტე და დასასრულებაში პანონკით მომიყვანენ ეგრე წოდებულა და დაუძახე ჩემ პირად მკურნალ ექიმს. რა თქმა უნდა რომელიც ისმენდა თანამშრომელი, თანამშრომელი დავაყენე თავზე პირად მკურნალ ექიმს და პირად მკურნალ ჯერ რა თქმა უნდა თანამშრომელში ვეკითხე ასე მითხა კი აი ეს გაიგო ყველა საკნელმა გამიგე რაც ექიმმა მითხა ენხოსკოპიის და შემდეგ პირად კურნალ ექიმს რო დაუსი კითხო მეთხარი რა მჭირსე? არა არაფერიო, ვაფშე არაფერიო. მეთხარი არაფერი არაფერია, გელა მეთხარი ადამიანი ამბობს ჭირს. მე ერთი სიტყვით ისმინდა თქვა რომ მოიხსენე ეს ექიმი და დავინიშნე მეორე პირად კურნალი ექიმი, რომელიც არის ნატო ნადიგაშვილი და ნატო ნადიგაშვილმა მე ისე გამომიკვლია ჯანმრთელობის ცნობები სრულიად კმა ყოფილი ვარ. თანაც ამბობდა იმას, რომ მარჯვენა ფილტვის ზედა ზურგზე პერიფერიული წარმონარქმი შევნიშნეო. არ ვიცი ეს რა არის, რა წარმონარქმიო და მთავარმა ექიმმა, ანუ ნატო ნადიკაშვილი თქვი, ნატო ნადიკაშვილი პირად მკურნალი ექიმი და ნატო კოხრეიძეზე პრეტენზია მაქვს და ის ზედა უნდა ჩავედიოთ დროში, იმიტომ რომ დაგვჭა სულ მცირე. კი ბატონო, მე ასე ვიტყვი, რომ მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვათ, ირაკლი ღარიბაშვილს მიემართა. დიახ. აი აგერ ვიტყვი, აი ასეთ რაღაც ფრაზას, როდესაც სოზარ სუბალი გადადგა თავისი თანამდებობიდან და მოყავდა სოზარ სუბალის ადგილზას
ვინმე არ ვიცი, ვინ მოყავდა საზოგადოების დეპარტამენტის უფროსად, უნდა დაენიშნა ადამიანი 2014 წელს. 2014 წელს მე მივედი, რა თქმა უნდა, პარლამენტში. სტილობიანად, კულტურულად ვიმყოფებოდი ერთ ადგილას. ხალხი გაემართა იპოტეკარის ესხის წარმოადგენელი, ხალხი გაემართა შესახვედრად. თურმე უკანა მხრიდან შესულა პარლამენტის უკანა მხრიდან და ისე მოხდა, რომ ხალხი ზევით რო ამოდის, ცხლებივით ამოდენიან ხალხს თანამშრომლები. და ხალხი უკან ძახებს, კიდე დაგჭირდება თქვენ ხმის მიცემა და თელიამბავი და მე იქეთ მივდივარ პირიქით. ნუ ირაკლი გალიბაშვილს შევხვდე. თანამშრომელი გადამიდგა წინ და მეუბნება: "წადი ბიჭო, აქედანო, წადი რა მეუთხარი, ძაღლი ვარ რომ მეუბნე, წადი აქედან და მაგდებ მეთქი, ძაღლი ვარ მეთქი." რა გინდაო? რა მინდა მეუთხარი პრემიერ მინისტრის ნახვა მინდა მეთქი, ერთი სიტყვით უთხრა მეთქი და ეგ საბუთი ხალხი გადავცემ მეთქი. ანუ საბუთი მეკავა იმ დროს დაკითხვის ოქმი და საერთოდ ყველაფერი ჩემი ჯანმრთელობის მხრივ. და მეთქი გადავცემ მეთქი და ვეთქი მეთქი ერთი ორი სიტყვით როგორ მეკცევენ უკანონოდ მეთქი. ისე მოხდა, რომ აი ამას ისმენ და რა თქმა უნდა ირაკლი ყალიბაშვილის პირადი დაცო. ხოდა თანამშრომელმა პირადმა და თანამშრომელმა ანუ დაცვის ირაკლი ყალიბაშვილის თანამშრომელმა არა თვითონ მიქაურმა პარლამენტის დაცვის თანამშრომელმა ერთადერთმა თუ მეხუთე რაიონის გამყოფილების თანამშრომელმა კიდო და მისვა აი ასეთი კიდო მომაძახა ასე არ შეიძლება ირაკლი ყალიბაშვილის ნახვა მეუთხარი აბა შეიძლება კასტილით ვიარო მეუთხარი წარმოდგინე კასტილი წინ და აბა შეიძლება კასტილით ვიარო მეთქი და ლელა პირში სულია მომძულეს მეთქი და მოგხდები თუ არა ო ბოდიში ამ სიტყვაზე თქვენთან და საზოგადოებასთან კიდიო და უცხე გინევ გინება რა თქმა უნდა მხოლოდ იმასთან მიმართებაში ვინც მე უკანონოდ მექცეოდა დავიწყე გინება. დავიწყე გინება და ამ გინების გლობი დაადგენ და ხელი მომგიდენ ხელზე. დე. და ფეხებზე მომგიდენ ხელი. ამციენ ჰაერში, ხიდან ხეზე გაჭიმული ჰამაგივით მათრიენ. იქეთ პარლამენტის ბასეინის ხარეზე ქვითაშენებული პატარა ხიდი გადამათლიენ. შემდეგ ნახევარი მეტრო სიმაღლეზე ხელი გამიშვენ. დამაგდენ ძირს მინდორზე ჩამტენენ მანქანაში. მანქანით გადამიყვანენ მეხუთე რაიონში, ქუთაისის გამყოფილებაში მეხუთე რაიონში და მოხდა ისე, რომ მეხუთე რაიონიდან გადამიყვანენ კებეზეზე. კებეზე და მიიყვანენ სასამართლოზე, სასამართლოზე მოსამართლემ დაადგაგუნა ჩაგუჭი ეს და მოგცა 250 ლარი ჯარი. ეხლა ერთს ვიტყვი კითხვას დავსვამ ასეთ, ირაკლი ყალიბაშვილის დაცვა, პირადი დაცვა რო უყურებდა და ვითხოვდი მე ირაკლი ყალიბაშვილთან შეხვედრას და იცოდა ის ირაკლი ყალიბაშვილს მიმართავ ინვალიდ ბიჭთან არკადულობ შეხვედრას და ეს არის საერთოდ თქვენი თუ გაძეხი ეხლა შენ კონკრეტულად რო ვთქვათ ბატონო ირაკლი გაძეხი პრემიერების მიღებით და მოიყვანე შენი ძმაკაცი გიორგი კვილიკაშვილი აი ეს არის სიმართლე თუ გინდა მე აქედან გასული აგერ სამართლიანი ადამიანებიდან გასული, მივედე იქ თბილისში ჩამოვიდე, დიდუბეში დავდგე და იქან თუ გინდა ქუთაისში მომაკითხე და გამავზრობინე სული. პირში მაგრამ იმას რას უზამთ, რაც მე მაგ ფაქტები, დოკუმენტები თუ საბუთები თუ ვიდეოები თუ სიტყვები ერთი ჩანაწერები, ყველას გევალებათ იგი საქართველოს მოქალაქე ვარ და ჩემი პირადი ხარჯები გინდის, რაც მე დავხარჯე, რა თქმა უნდა, რომ მოვითხოვო 3 წლის განმავლობაში, რაც ვიარ. დე. დამაინვალიდეთ და მე უნდა გაგითხოთ, აქეთ უნდა მაგითხოთ და აქეთ უნდა გამკურნოთ. ყველა ექიმებმა და ყველა, ვისაც გევალებათ, საქართველოს დავალებით. მე ერთს ვიტყვი იმას, რომ კიდე გთხოვნით მოგმართავთ. იმას, რომ გთხოვთ თქვენი მოვალეობა და თქვენი სამსახურეობრივი, რა თქმა უნდა, მოვალეობა შეასრულოთ. იქნებით ეგ ჯანდაცვის მინისტრი იქნება ეს, პროკურატურა იქნება ეგ, სასამართლო თუ იქნება ეს, ჟურნალისტი ყველას აქვს თავისი მოვალეობა და შეასრულოს ისე რაღაც ეგ ეკუთვნის.
სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. მე მინდა მივმართო ყველას, რომ ამ გადაცემაში უკვე რამდენიმე გზის მივმართე შესაბამის ორგანოებს, რომლებიც ვალდებულები არიან დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს ვალტერ როგავას ჯანმრთელობის, გაუარესებული ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო მიექცეს ყურადღება, დაფინანსდეს იგი საჭირო რატომა უნდა იქნეს დაჯარიმებული მოსამართლე მეუნება პროკურორის პროკურორმა თუ არ დაასრულაო ძიებაო ჩვენო ისე ვერ დავაჯარიმოთო თქვენ დაზარალებულებსო დაზარალებულები 6 ადამიანი ჩამოთვლილი ვინც ჩამოთვალე ის 6 ადამიანები უნდა იქნენ ჩვენ პირად ხარჯებში ანაზა დაზარალებულები და უნდა გადაიხადონ მან ჩვენ დაგაზარალათ კი ბატონო და ასევე რა თქმა უნდა იგიც უნდა შეიტანონ ის 2200 ევრო ლოჟდება აქედან წასვლა გერმანიაში გერმანია აგერ მოხსენებულია მე ყველაზე უფრო გერმანიას ვენდო სახელმწიფოს და გამიყვანონ გერმანიაში და მიმკურნალო. კი ბატონო და ექსპერტები ნევროლოგიის ინსტიტუტიდან ცისკარიძე ასევე თოდუას კლინიკიდან ასევე გოჩა ინგოროკვა არის და კიდევ გოჩა ინგოროკვა ცისკარიძე და დიახ და შაქარიშვილი მკურნალი ექიმი დიახ ხელმოწერები არის აი ეს ყველაფერი ისინი ადასტურებენ რომ ვალტერ როგავას სასწრაფოდ ესაჭიროება კურნალობა და მისი მკურნალობა შესაძლებელია მხოლოდ საზღვარგარეთ. მე მინდა მაყურებელს ვთხოვო, ვინმეს, ვისაც სურვილი აქვს, შეაწიოს თანხა და შესაწირი გაუკეთოს ვალტერ როგავას იმ ანგარიშზე, რომელიც მონიტორზე არის აქ მითითებული. მოკლედ, დღე ეს გახლდათ გადაცემა ჟურნალისტური გამოძიების საათი, ქეთი სესიაშვილთან ერთად და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლდათ ვალტერ როგავა. ჩვენი ცხელი ხაზი არის 0-32-2-18-25-577-40-83-82 შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ეს იქნება ყოფილი პატიმრები ეს იქნებიან საშელახსრულების დაწესებულების წარმომადგენლები თუ კი როგორმე მოგაწუდენ ჩვენ ხმას შეგიძლიათ დაგვირეკოთ დაგვიკავშირდეთ და გვიამბოთ თქვენ შესახებ მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის გქონდათ რამე ოღონდ ჩაეტიეთ თორე გადავაჭერთ ეს დროს დიდი მადლობა ყველა იმ სამართლიან პირს ვინც ჩემში მიიღო მონაწილეობა რა თქმა უნდა დადებითად და დიდი მადლობა იმ ადამიანებს ვინც დამეხმარება აწინ გაიხარეთ რა თქმა უნდა გლოცოთ და დალოცული გამოგოთ ყველა და ერთადერთი მიმართავ იმ ადამიანებს ვინც რა თქმა უნდა ჩემს მიმართ კანონი დაარღვიან უკან არ დავიხევ ალასოდეს ჩემს სამართლიანობაზე ვიბრძვი ბოლომდე შეგეწიოთ უფალი მე კი რა თქმა უნდა ჩვენი ჟურნალისტური გამოძიების სამსახური მიმართავ შესაბამის ორგანოებს და ჩვენ გავეცნობთ მთლიანად ამ საქმეს და აქედან გამომდინარე ჩვენ მოგმართავთ თქვენ ნახვამდის